მოგესალმე მეგობრებო, ეს არის გადაცემა კრიპტობაზარი 12 საათიდან ცოტა მერე ხოლმე. დღეს უკვე ახალი ამბით გიბრუნდებით. კრიპტობაზრის გენერალური სპონსორია კრიპტალი, მაგრამ არა, კრიპტობაზრის სპონსორია Bybit-ი მეგობრებო, ანუ ჩვენ უკვე საერთაშორისო სპონსორი ყავს და შესაბამისად უკვე ახალ ეტაპზე გადავედით. ალბათ შეამჩნევთ ჩვენ ანაუნსმენტს და აქედან გამომდინარე შეგიძლიათ ამ ანაუნსმენტს მოკლედ მიყვეთ იმ ინსტრუქციებს, რაც დავდეთ ამ ანაუნსმენტში. Bybit-თან თანამშრომლობას ვიწყებთ უკვე დღეიდან და შესაბამისად ერთად ორი თვე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გადაწყვიტონ საქართველოს ბაზარი როგორი ბაზარი არის და ამის მიხედვით გავაგრძელოთ ურთიერთობები და სხვადასხვა ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ საუბრები გქონდა მომავალში, როგორ შეგვეძლება შეგვიძლია გავაგრძელოთ თანამშრომლობა თუნდაც უნივერსიტეტის ან თუნდაც სხვა კუთხით და აქედან გამომდინარე შეგვიძლია მოკლედ რო ვთქვათ ტაში და უკრათ გაიხაროთ და დაიხაროთ და მოკლედ ვთქვათ მინიმუმ ლინკზე გადახვიდეთ და ამით მოგვეხმაროთ ასე ვთქვათ დაფიქდეთ იმის და ჩვენებაში თუ რა ხდება საქართველოსში. გარდა ამისა დღეს გვყავს ჩვენ სტუმარი ჯემალი, ხები იცნობთ როგორც მაქს Facebook-იდან. ჯემალის აქვს ძალიან კარგი გამოცდილება სტეპენის ნაწილში და დღეს ვისაუბრებთ სტეპენის ასე ვთქვათ შიდა ნაწილებზე რა როგორ ხდება და ასე შემდეგ. პლუს კიდე იქნებდა ვიღაცები, ცოტა მეტი რაღაცები, ინფორმაციები მიიღოთ ამ კოინთან დაკავშირებით, ნუ GMT-სთან, GST-სთან დაკავშირებით და ამას დამატებული პროექტთან დაკავშირებით. როგორ ახლა? მადლობა, მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. მიესალმები მტელმაყურებლებს. რა შვები, ალბათ როგორ მიდის შენი სტეპენის ამბები? რავი, ჯერჯერობით კარგად მინდის, რა გეგმებიც მაქვს, იმას სამართლებს და შეიძლება თქვას, რომ უფრო მეტადაც კი ვიდრე მოველოდი. იმიტომ ის იყო, რა ქვია, ჩვენ ის რო იყო, სიუჟეტი რო იყო, წეანაც გეუნებული რა, ის ტიპები რო რაში წადით იმუშავე, ძმა უბარი აიღეთ ხელში და მიცა დაბარეთ და რაში ეს ყოველთვის არის რაც რთულია მაგის დარეგულირება, იმიტომ რომ არავის არ თავაზობთ, რომ საერთოდ ჩვენ მეუბნები ჩვენ ამას ვაკეთებთ და მაინც მოდის ის ნეგატივი, რომ არა იცი რა, რომ შენ წადი იმუშავე, ყველა ფულს ვერიშოვის და ხო, ანუ თვითონ ვერიშოვის ფული აგე ბანძები არიან და ახლა შენ გეუბნებიან, რომ შენს ბანძი ხარო და აგიტო ვერიშოვე. ან არ უნდათ, რომ შენ რაღაც შანსი მოგცე. კარგი, ეგ სიტუაცია საქართველოში მე დაკვირვებული ვარ, სულ ეგრე არის ხოლმე რა. ვინმე თუ რამე საქმეს აკეთებს, უეჭველი ვერ უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ თვითონ ვერ გააკეთა. ეგრე არის გადაცემაზეც გასა, ვიცი ამდენი ტიპი არის, რომ იმაშობა ზიზდენენ YouTube-ებზე არის. ხო, ეგრე ტვიტერები ჩვენი რა, ის და ერთმანეთს საუბარი აცადეთ ძმაო და რაღაცე. Bitcoin-ის ეგრე არის, ყო თავიდან ძალიან პირველი დამპირო გააკეთა და ჩავიდა 20-დან 4-ზე, აი, ხო, ამბობდით, ხო, ეს ხო ამბობდი, არის მაგარი ფრაზა და ნუ აკაც კი შეიძლება იგივე მოხდეს, შეიძლება საერთოდ დაიხუროს ეს პროექტიც, ანუ არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ იმდენად დიდი რაოდენობა შედის, რომ ეს რაოდენობა ერთიანს რომ გამოვიდეს, რა თქმა უნდა, პრობლემა შეექმნება. მაგრამ საწყის ეტაპზე ნორმალურად მიჯდის, შაბათს კონდა TMA ჩარტო ლაივში და 9 წლიანი გეგმის განხორციელება აქვს ამ ეტაპზე დაწერილი. ანუ 9 წელი ფიქრობენ რომ უნდა იყოს ბაზარზე, იმიტომ რომ ყოველ 4 წელს როგორც ბიტკოინი ფლიპი გაუკეთდება და მე 10 წელს უნდა წავიდეს ამ GMT კოინის უფრო მეტად გაძვირება ბრჭყალებში და 9 წლიან გეგმაში ხა 6-4 თვეში დახურვა და 1 წელწადში არ ვიცი ხა თუ რამე პრობლემა და გარემო მარ შეუწყან ბაგები, ჰაკი ან რამ უფრო უკეთესი პროექტი არ გამოვიდა მსგავს თემაში. ჩემი აზრით ჯერჯერობით აქვს მომავალი და თან მარტო გამომუშავებთ ახლა არ არის, ანუ თვითონ აქტივობა რა, სიარულის ეინობა, სირბილი, მოტივაციას გაძლევს. და პლუს თამაში რა, რომ შეგვით ერთობი რაღაც. აი მაგა ამაზე ბარემ ცოტა უფრო მეტ დეტალურად რო ვილაპარაკოთ, ანუ რა იმ 9 წლიან გეგმაში რა თქოს ამა, კონკრეტულად უახლესი პერიოდში რა ამბიტები არის მოსალოდნელი. ხო, წლის ბოლომდე არის სტეპენის ნაწილში. ნუ ბრიჯი უნდა გააკეთონ, რა თქმა უნდა, რომ ეხა ორი ბლოკჩეინია სოლონ და ბინანსი და ანუ ცალცალკე არის რა ორი ბლოკჩეინი ცალცალკე თამაშობ. ერთ საერთო არაფერი არ აქვს, ანუ როგორ გაგვთქვა ბოტასი სოლანაზე ბინანსზე ვერ იყინებ. ერთ-ერთი კვეთა რაც აქვს არის ენერგიები, რაც მეტი ბოტასი გაქვს. ან ერთ ხარეს ან მეორე ხარეს ჯამში მაინც ენერგიას გითვლის თორე სხვა არაფერი არ აქვს. დაპირებენ ბრიჯს. იმიტომ რომ სოლანას ძალიან უჭირს როგორც ვიცით ტრანზაქციებში და სურვილია რომ რამე მოიგონონ, მაგრამ ჯერჯერობით მაგას ვერ ამბობენ, ამ მუშაობს რა, გუნდი მუშაობს. მოკლედ არ აქცევენ წულწულ დეტალებს ყურად ღებას, მაგრამ მე მედი მაქვს რომ რაღაცას ამ დიდი ბრიჯის შემდეგ ცოტა წინ წავლენ და კიდე ნუ გაქირავების თემა აქვს, ბეიჯების თემა აქვს, ეს ბექგრაუნდ მოუდის თემა აქვს, ანუ ბევრი პროექტი აქვს, თუნდაც ვადმეებში დაწერილი, სადაც დეტალურად არის ახსნილი რა უნდათ გააკეთონ რა. მაგრამ
9 წელი მთლიანად ჯერ არ აქვს. ხო, არა, ერთ ამისავე. ბევრი რაღაცებია რომ კითხები, ნუ ეს სეკრეტია გეუნებიან რა, ჯერ ამას გავყვეთ აკაუნტზე და შემდეგ მე გეტყვით. ა სეკრეტისა თან ახლა 9 წლის მერე რა იქნება, მაგათმა კი არა, იმან არიცის და რა ვიცი რა. ხო, ანუ თვითონ გეგმასაც კი, ნუ რაღაცა ჩონჩხი აქვს, ესე რომ ვთქვათ, წერიათ კიდევაც რა თავის საიტზეც. კი, ესენი ახლა რაც უწერიათ, ვაი, road map-ში რაც უწერიათ, ან რაღაცა თან რო გაჩვენოთ. ხო. road map-ის ნაწილი არის ხალხ თან რომ მაინც ვაჩვენოთ. და აი road map-ი არის ეს ხალხო, აქ რაც უწერიათ, ახლა არიან ამ ეტაპზე. 2022-ის პირველ კვარტალში ინეპ trade function, ინეპ marketplace, IEO, IDO. მარტში იყო IEO, IDO. ხო, იმაში ბინანსეზე რა დაბაშვდეს. ხო და ეს ოკეი, ამას მიყვებიან რა, კი უწერ. ხო, ეს მეინია და კიდე აქვს პატარა road map-ები, white paper-ში შევწერიათ, ხო? უფრო დეტალური განხილვებია. მაგრამ რა ხდება, იცი, ეს გეგმები დაწერილაც რა, ზუსტად თლათ ვერ მიყვებიან, იმიტომ რომ აი ხა აპრილის ბოლოს ივენთი რაც იყო და ანონსებული, გადაწიეს. ხო. რადგან სხვა დასჭირდათ რა, მოკლედ ამ დამინტვის დროს ტყუპების ამოსვლის ალბათობა გაზარდეს, იმიტომ რომ თავიდან floor price-ი ძალიან გაიზარდა. 18-19 სოლნა იყო, აი ყველაზე ცუდი რა, რაც შეიძლება რომ ძალიან ყველაზე ნაკლები გამომუშავდან, რომ არ ღირს ისეთი სიყიდვა. და დაეწიათ ამენაირად და მაგიტომ შეცვალეს გეგმა, ანუ გადაწიეს. მაგრამ საერთო ჯამში უსწრებენ. როდესაც მე უყურებ, უსწრებენ, იმიტომ რომ არა, ეგ ოდნა არა რაღაცების ხო რა უწევთ, იმიტომ რომ ეს ცოტა რთულია შექმნა დეცენტრალიზებული ამ თამაში და ეს გაუშვათ თვითონ იმუშაოს რა. მოხმარებლები ყოველთვის სარგებელზე არიან ორიენტირებული და ეცლებათ ამ თავის გეგმები რა. კი, ეგ რა თქმა უნდა. სრულწული ჩარევას აკეთებენ, კი. აი თან ახაც ახლა ვინც დაინტერესდებოდა, აქედან ამას რო დააჭერენ, მე white paper-ზე რო გადავლენ. ხო, აი თან უწერიათ, ყველაფერი ძალიან დაალაგებული, ყველაფერი თან სათაურების კარად აქვს დაალაგებული რა. ყველაფერი უწერიათ, როგორი არის burning prerequisite-ები და გამომუშავება როგორ ხდება, გამომუშავების ივენთები როგორი აქვს და level-ების requirement-ები როგორი არის. მაგრამ ერთი კითხვა მაქვს ჯემალ შენთან რა. მოდი ბარემ რო ახსნათ შენი სტრატეგია და უშოთ გამომუშავების, ანუ რამე სტრატეგია და არსებობს გამომუშავების უკეთ გამომიმუშავო თუ არ გამომიმუშავო. კი, თუ უბრალოდ შეიძლება და უშოთ უბრალოდ ესე ბრმად იყიდო ნებისმიერი ბოტასი და კარად გამომიმუშავო. ანუ ნუ ბრმად ხა ხო არაფერს არაფერში არ ეცდება არც ფული და არც. მე ხო ის მაინც ვალდებულებას ვასრულებ ინტერესი. ხო, ინტერესი ცუდია. კი, რა თქმა უნდა, ანუ გეგმა რა აუცილებელი რომ ჩამოწერო, შენი გეგმა. სასურველია რომ გაიარო უკვე გამოსტილ მოთამაშეს, ანუსაც აქვს უკვე ეს პრაქტიკა გავლენ, იმიტომ რომ მან white paper-ში დეტალები არ არის, როგორი თამაშო გახსნილი არ არის. ანუ შენ უნდა ჩართო თამაში და შენი თამაშო იქ გაზარდო, შვილი გააჩენინო, დამიტო, ანუ და ამ შემდეგ და. ამ გეგმის გაყოლა არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე აუცილებელი, იმიტომ რომ აქ იმდენი წრული-წრული დამატებითი ხარჯი გეძლევა შემდეგ ყოველთვის დათქმულ დროს ვერ იღებ შენ ჩადებულ ინვესტიციას. აი თქვა რომ ჩადე და თვლი რომ დღეში გაძლევს ამდენ coins და გინდა რომ ამოიღო და 30 დღეში შენ ამოიღებ და მერე უკვე იქნება წმინდა მოგება როგორ შენ ძახი. წმინდა მოგებაზე გასვლა ცოტა რთულდება, იმიტომ რომ ამ 30 დღეს მარტო გამოტანას არ აკეთებ. იქ ქვას ყიდულობ, level-ებს წევ. აი ქვარისთვისა დღეს საჭირო. აი მაგალითად თავიდან რომ დავიწყოთ, ყველა ბოტას აქვს 4 მონაცემი. ანუ პირველი efficiency რაც არის გამომუშავების ეს თუ მაგალი გაქვს, მეტი გამომუშავება გაქვს. მეორე არის ლაკი. ლაკი არის მისტერი ბოქსების დაცემის ალბათობის გაზდა. ანუ რო შენ აქტივობის დროს შეიძლება საჩუქარი ამოგივარდეს ბოქსის სახით. მესამე არის კომფორტი, რომელიც ჯერჯერობით გამოუყენებელია 30 level-ზე და 29 level-ზე GMT როცა ჩაერთვება. შემდეგ გაჩნდება კომფორტი და არის ბოლო რეზილენსი, რაც ცვეთას გიკლებს. რაც უფრო მეტი გაქვს რეზილენსი, მით უფრო ნაკლებია შენი ბოტასის ცვეთა, რაც ნუ გადაიხადო რომ გაარემონტო ბოტასის. ყველა level-ზე, ეგ მაგალითად common-ი ბოტასი რო ავიღოთ, ყველაზე დაბალ ფასიანი. ყველა level-ზე გაძლევს 4 points და შენ როდესაც გინდა მოუმატებ. არის თავიანთი საიტი Stepen Guide, სადაც ოპტიმალურ ვარიანტს გთავაზობს თუ რას უნდა მოუმატო, რომ ოპტიმალურად გამოიმუშაო. აი რო ნახოთ Stepen Guide, ხო? კი, კი, კი. მოგვიწევდა ეს. აი Stepen Guide. კი, აი მან წერ პირველ რიგში common-ი რო გინდა, მეორეში რა ბოტასი გინდა კალკულაციის იმის რამდენად რას იმას იზამ. ვოლკერი ფლატ აი level-ებს რო აუწიო. რამდენ level-ია? მაგალითად მე-9 level-ზე აიყვანე. 3 4 8 9. აა, იყოს დაბლა ორი ენერგია. დაშვები.
აი ქვემოთ არის ეს 4 მონაცემი: efficiency, lucky, comfort და residency. ხო. აი ხა საბაზისო მონაცემები ბაზაში. შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენი ბოტასის მაჩვენებელი მარცხნივ. აქეთან ხარეს. ხო, აი მან. თქვა დავიღოთ 5-5 ჩატარა ყველგან. 5, 5. მაგალითად 5-5 აქვს ჩვენ ბაზას. ოპტიმალს დააჭრები. გიწეს რას უნდა გაზ მოუმატო მოცემული პოინტები და მარჯვნივ გიწერს უკვე შემოსავალი რა იქნება. იქნება 10 და 62, მაგრამ ცვეთის გამოკლებით 8 და 57 GST იქნება სუბთან მოგება. აი ამ პოინტების მომატება, დამატებით შეგვიძლია ქვების საშუალებითაც. ანუ level-ის გარდა კიდე რომ დაიმატო შეგვიძლია ქვებით. აი მაგრამ მე მახსოვს რომ შენ ამბობდი რომ ამ ქვებსო უაზრო ტყიდულობენ. ხო, იმიტომ რომ როგორ ვიცი ეს აი როგორ ვიცი რას ამბობ, რომ ისე როგორ იყიდონ დავშე როგორ განსაზღვრო რამდენი ქვა ჭირდება და ზედმეტად რო არის. ყველა ბოტას თავისი კონკრეტული 4 ქვიშასადები სლოტი აქვს, აი ზემოთაცია. ბოტასთან აი მან ბოტას აქვს მარცხნივ. ხო, აი 1 2 3 4 ეს ყველა იხსნება. პირველი იხსნება აი 5 level-ზე, მეორე იხსნება 10-ზე, მესამე 20-ზე და მეოთხე 30-ზე. აჰა. შენ პირველში თუ გაქვს თქვა ლაკი შესაძები ქვის ფერის სლოტი, იქ ვერ ჩადებს სხვა ქვას ფიზიკურად. ამიქ უნდა ჩადო ლაკის ქვა. ამიტომ ყიდვისას უნდა მიაქციო ყველა დღე რომ საჭირო სლოტები ქონდეს ბოტას. ანუ არ თუ 4-ვე თქვა ისეთ კომფორტი რო იყოს ამ ეტაპზე არ ჭირდება კომფორტი. 4-ვე კომფორტის ქვიანი რო იყიდო, უფრო იაფიღებს ეგ ბოტას, იმიტომ რომ გამოუყენებელია ეს რო თქვა. და სასურველი ხა ამ ეტაპზე ვინც პარაპირებს 30 ლეველზე ასვლას, ნუ კომფორტი საერთოდ არ ქონდეს. აჰა და აი მანდ ეხა რა ხარ ცხალევაზე ვართ, მეხუთე ლეველის გახსნილია. აი პირველი არის efficiency-ის ქვები. დავალე ჩამონათვალე ქვების, სუ პირველი ლეველიანი, მეორე ლეველიანი, მესამე, მეოთხე. ეხა ხო რომელსაც გინდა, ანუ შესაბამისად ძვირდება. ხო, რა თქმა უნდა, თანადერ ჯემის ნაწილი და კი და რამის გიმატებს გიწერს კი. აი ეს ქვები რომ ჩადო აი შენ ჩადე დავალე ჩამოწინე ხელ გაიზდება მონაცემი და რამდენი გაიზარდა GST? ჩვენმეც გაიზარდა. ეს ლეველიანი ქვა რო გახადა ორ ლეველიანი, უნდა დაატრიალო ესე რომ ვთქვა. უნდა ესეც დამინტო. სამი ქვა უნდა ჩადო, პლუს გადაიხადო 30 GST. და რო ამოგივა ორ ლეველიანი ქვა, საქსესი ანუ წარმატება იქნება 35%. ამ 65 არის დანაკარგი. თან კარგავ ამ ქვებსაც. ანუ ყველაფერს კარგავ იმ 50 GST-ს და პლუს ამ სამ ქვას. და ხალხი ყიდულობს ამ ერთ ლეველიან ქვებს. და შეიძლება ვერც ამოგივიდეს ის ორ ლეველიანი ქვა არ ამოგივიდეს და შენი ნაკილი ქვები ჩაგეცვეს. კი ბატონო. ანუ ამას თავიდან მეც ვფიქრობდი რომ რა კაია დატრიალება, მაგრამ რა წავიკითხე და ვნახე რომ 35% არის ალბათობა, ანუ ძალიან ცოტაა, თითქმის 1/13 არის. და 50 GST პლუს ეს სამი ქვა, სამი ქვა ცხირებულებაა და აი ესეთ რაღაცებში იხარჯება ეს GST და უკვე შენ შემოსავლის მიღება ისე სამაცად იწელება დროში. კიდე არის ლეველების გაზდა მაგალითად. აი მეათე ლეველი რა ხან დამატებით ერთ სლოტს ხსნის და ბოტასზე. ხო. ღირს ბევრი ძვირი. ანუ ყველა level-ი ღირს ის GST, იმდენი GST რამდენიც უნდა რამდენ level-ზეც უნდა გადახვიდე, თქვა მე-5 level-ზე, მე-6 level-ზე 6 GST ღირს, მე-7-ზე 7 ღირს. და ერთ ბოდიში ჯემალ ბარემესიც რო შევაჯამოთ ამის ნაწილი, ანუ ესე იგი ერთი და იგივე ქვას მაგალითად მე აი ამ ეგ და იგივეს დავუშვით, ამ ქვას მე ვერ დავამატებ მეორეზე? კი, კი, ანუ ერთ ქვას ვერა, ერთ ქვას უშადებ ერთგანსო, ერთგან გავხსნა. ერთ ქვას ერთგან და მე მეორე უბრალოდ ანექსს უნდა ავირჩიო, ანეს, ხო? აჰა. აი მაგალითად ეფიციენცი უწელი გადართე გვერდზე, შეგვიძლია სხვა სახე ეს ყუთასოთაზე საერთოდ აი სხვადასხვა ლაკი თქვა. ლაკი არის და ლაკის ავირჩიოთ მაგალითად პირობითად რა. ან მაგალითად ავირჩიოთ ეს გამძლეობა. კი, აი ეს ავირჩიო. მე რო ჩემ ბოტას ვარჩევდი. ხო. ავარჩიე რომ ქონოდა ერთი სლოტი ყვითელი, რომ სანამ 30 ლეველზე ავალო ყვითელი გამომუშავებით მოემატებინა. ერთი სლოტი რეზილიენსის, ანუ ცვეთაც რო დამეკლო. აჰა. და ორი სლოტი მაქვს კომფორტის. აჰა. ანუ ლაკის სლოტი არ ამირჩევია. იმიტომ რომ ეს ლაკის მისტერი ბოქსის დაცემა ხალხი საკითხი არის ამ ბოქსის გახსნაც თანხაღირს 9 GST ღირს ერთ ლეველიანი ბოქსის 16 GST ღირს ორ ლეველიანი ბოქსის გახსნა და შიგნით რა მოვა კაცმა არის ის შეიძლება ამოვიდეს ერთ ლეველიანი ისეთი ქვა რომელიც უფრო ნაკლები ღირებულებისა ვიდრე 9 GST ამიტომ მე მაგალითად ეხა ამ ეტაპზე ერთ ლეველიანი ბოქსების გახსნას ანუ გაჩერებული მაქვს სანამ GST არ ჩამოვა ქვედა ანუ დაბალ ნიშნულზე ხო მესმის კი იმიტომ რომ ეხანდელი კურსით 6 არის დაახლოებით 9 9 GST ღირსო გახსნა, ანუ $36 უნდა გადაიხადო დაახლოებით. და შეიძლება ამოვიდეს ქვა, რომელიც ბაზარზე მარკეტში ღირს 20, 25, 15 დოლარი. ამიტომ შეიძლება ზარალში წახვიდე. ესეც ერთ-ერთი ფაქტორია იმის, რომ გინდა რომ გახსნა ეს, ამოიღო ქვა, გაყიდო მე უფრო მალე ნახსარგებელი, მაგრამ შეიძლება დაკარგო. ამიტომ ეს გეგმა რომ ჩამოწერ,
ამ გეგმის გადახვევა შემდეგ ან ცოტა ცუდი არის რა ესე რა თქვა. რა გინდა ჩემი აზრი რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა, მეც მაგაში გეთახმა ზოგადად საინვესტიციო გეგმა. კი, კი, ან გემბლი თამაშია რა, იქ ან გაგიმართლებს ან არა, ხა გამართლება არ გამართლება არ უყვარს. ხო, თან ამას ხა კარგი კალკულაცია ჭირდებათ. მე თუ მკითხავ დაჟე ისის უნდა გქონდეთ, ცხრილიც უნდა გქონდეთ, გამძლებული და იმაში უნდა გქონდეთ ყველაფერი აღწერილი, თურად რამდენი საკეთებენ და როგორ აკეთებენ და დააკვირდნენ, აბა რამე შეიძლება შეცდომას უშვებენ, რამე შეიძლება რაღაც ეპარებათ რა. მაგრამ ერთი კითხვაც ჯემალ, ბარემ ისინი ეს ნი ყველა რო ამოვწუროთ რა ეს საკითხები. ჩვენ აი იმ დღეს კვირას რო საუბრობდით რა რო შეხვდით ერთმანეთს, მაშინ მქონდა იმაზე საუბარი რა, ჩვენ ხო ამბობდი რომ აი ერთ ლეველიანები ბოქსები რო ამომდის, მე შეიძლება ორ ლეველიანი მოგივიდეს, ის ვერ მიიღო, იმიტომ რომ ერთ ლეველიანები ბები რა. აი ეგ მაგალითი რო ავუხსნათ გამოცდილება რაც მქონდა მაყურებლებსაც რომ აბა თვითონაც არ გაებდნენ ეგეთ იმაში რა, מחეში რა, რაც რეალად מחია ხა ეგ რა. მე ვქნი იმ კითხვას, ანუ ყველა ბოტას აქვს 4 ბოქსის სლოტის შენახვა. თვითონ ბოქსი ჭირდება ერთ ლეველიანს, 6 დღეს გახსნა თუ 5 დღე არ მახსოვს, ორ ლეველიანს ერთი კვირა და შემდეგ. ანუ ეს დრონა მოიწუროს და შემდეგ გახსნა ამ ღირებულებით. შეგვიძლია დააჩქარო და უფრო მეტი გადაიხადო და დრო არ დაელოდო ამდენ დროს. თუ ეს 4-ვე სლოტი გამოყენებული გაქვს და სიარულსაც დაგეცა კიდე სხვა ბოქსი, ანუ ის ბოქსი ვერждდება შენ აკაუნტზე და ნულდება, ან ხრება. შეიძლება შენ გქონდეს 4-ვე ბოქსი ერთ ლეველიანები, არ ხსნიდე, იმიტომ რომ საკდელო წაგებაში იყო და დაგეცეს 2 ლეველიანი, 3 ლეველიანი ბოქსი. და ვეღარ აიღოს შენ აკაუნტმა და დაკარგო. და დაკარგო რეალურად კარგი ბოქსი, იმიტომ რომ არ ხსნი ამ ცუდ ბოქს. ანუ ესეც უნდა ხარჯი, ესეც რისკებიც უნდა გათვალო. რამდენად გიღირს? ამ ბოქსების დაცემის ალბათობა მცხრილი არის, მაგათ არ უდებთ, არა ისეთი არა გაკეთებული, მოყარულის მე გაკეთებულია. ლაკი რაც უფრო მაგალი გაქვს, მით უფრო მეტი შანსია რომ დაგეცეს ბოქსი. მე მაგალითად ჩემ შემთხვევაში ლაკი მაქვს 8-ზე. და 2 ლეველიანი ბოქსის დაცემა არის ძალიან მინიმალური და მაინც დამეცა. ანუ ეხა მე 2 ლეველიანი ბოქსი დამეცა, ვფიქრობ რომ შეიძლება კიდე დამეცეს ეს 2 ლეველიანი ბოქსი და ხო არ ღირს რომ გავხსნა ხოლმე ხანდახან 1 ლეველიანი. თვითონ მაგრამ ერთი ადგილი მაინც უნდა. ხო, ერთი ადგილი მქონდეს ხოლმე ხანდახან, მაგრამ აი მაგას უნდა დათვლა, გამოთვლა, რამდენად გიღირს. ანუ ამ ბოქსის გახსნა, იმიტომ რომ შენ 2 ლეველიანი ბოქს დაგეცეს, თანხა უნდა გადაიხადო. ეს თანხა რომელსაც აღარ ვეღარ აიღებ და შიგნით ჩააბრუნებ. და ეს გაწელავს შენი ჩადებული თანხის ამოღებას სინამდვილეში. ამიტომ ეს ბევრი დამატებითი, აი ძალიან ბევრი მსგავსი დასაფულის დასახარჯი ისა აქვს რა ფუნქციები. ხო, ბევრი ფუნქციები აქვს და მაგიტო ისაა რა, ბევრი ის ყოველთვიში ყურადღება უნდა მიაქციონ ბევრად ასე და მაგიტო აი. ხო, 9 ლეველზე რო ხარ, ფოტას 10 ლეველზე გადაიყვანო, გჭირდება ბევრად მეტი GST და GMT ვიდრე თქვა 9 ლეველებზე. იმიტომ რომ გეხსნება დამატებით სლოტი. და მოხარულები ფიქრობენ რომ 10 ლეველზე გადაყვანას ჯობს რომ გავხსნა ეს სლოტი, ფოტასის სლოტი და შიგნით ჩავდო ქვა. ის ქვა იყიდონ, ჩადონ და თქვა ლეველზე არ გადავიდნენ რომ გამომუშავება მოიმატონ. ანუ ეგეც უნდა დაითვალონ რა თქმა უნდა, რამდენად უღირთ იმ სლოტის გახსნას, საუკე 10 GST ღირს, რო ქვა რო სანამ ჩადები სლოტი რო გაიხსნას, ჭირდება 10 GST. პლუს მე ქვა უნდა იყიდოს აღარაოდოთ, იმიტომ რომ 9 ლეველიანისთვის ან ფაქტორად შეუძლებელია რომ ბოქსი დაგეცეს. მე ყიდლობ ამ ქვას, დებ ქვას რო მოგიმატოს GST. ჩემი დათვლებით დაახლოებით ყვითელი ფერი აი efficiency-ს ქვა რო დაამატო, რა სარგებელსაც გაძლევს, მე მგონი იყო დაახლოებით 1 და 2, 1 და 3 GST. კარგ ბოტასო ვიცახ, კარგ ბოტასის მონაცემებში. ან კომონი რო ავიღოთ ახლა მაგალითად რომელი. ხო, თქვა კომონი. და ეს ჩადებული თანხა დამატებით 20 დღე გჭირდება რომ ამოიღო. ანუ კი მეც გამოიმუშავებს, მაგრამ შენ მეტი დაახარჯე უკვე შენ ბოტას. და ერთი ორი კვირა დაახლოებით გემატება. ლადა რო თქვა, შენ თანხის ამოღებაში. ამიტომ საქართველოსი არის ძალიან პოპულარული ეს 9 ლეველი, ყველანაირი ქვების გახსნის გარეშე, სტანდარტული ბოტასი. Ну, ан сирбили, ხა ვის როგორ შეგული არის, როგორ წესით არის 4 სახეობის ფოტასი, პირველი არის სიარული, რომელსაც 1-დან 6 კილომეტრ საათამდე ჭირდება სეირნობა, ესე რომ დავარქვათ. მეორე არის ჯოგერი, რომელიც ძუნძული ქვია, ანუ ცოტა მეტი სიჩქარე ჭირდება, არის რანერი, შემდეგი, რომელსაც სირბილი ჭირდება და ართულია, იმიტომ რომ მე ვცადე და ვერ შევძელი 10 წუთი ყოველ დღე სირბილი, შეიძლება ერთხელ შეძლოს, მაგრამ რთულია და ну შემდეგია ტრენერი, რაც ამ სამივეს მოიცავს. საქართველოსი არის ეს ვოლკერი და ჯოგერი პოპულარული, რასაც მე ვაკურდები, ჯგუფში აქტიურად დებენ ხოლმე, ყიდვა გაყიდვაშიც. ყველაზე მაღალღირებული ეს ჯოგერი, იმიტომ რომ უფრო მეც გამოიმუშავებს ვიდრე ვოლკერი და დიდი შრომაც არ ჭირდება. და ეს რანერი ამ ორზე მეც გამოიმუშავებს, მაგრამ სირბილის გამო ხალხი ვეყიდლობს და ფასიც ესე რომაცად ბაზარზე დარეგულდა და ყველას დაბალია. და 8 უნდა გეჭიროს მინიმუმ სიჩქარე. ხო, რა, ანუ სტაბილურად უნდა გეჭიროს რა, ან ამას არ უყარს ქვემოთ 60-ზე, მწვანე არეალზე რაც გააქვს შენი სიჩქარის, იმ არეალში უნდა ირბინო. და მოგეცემა შეზომასა GST. და ყველაზე რთული არის ჩემი აზრით ეს
რანერი და ტრენერი ამ სამივეს მოიცავს და კარგია, მაგრამ ძვირიღს. ძალიან ძვირიღს, ხო. ხო. აი მახსოვს მეც. ერთი კითხვას ჯემა კიდე იმასთან დაკავშირებით და აი ინტერნეტი მეუერ დავიჭირე, მგონი ვაფშე იმასთან და თავიდან იმას ქენება და შეარე და იმას ვიცდი კიდე. ხო და ამათ რო გადავხედე კიდე ვიყო ეგეთი რაღაცა რა. აპირებენ ივლისში achievement სისტემის დამატებას, quest სისტემის დამატებას და ნუ rent სისტემა იქნება სექტემბერში მაგ გასაგები. ხო, ეს quest-ი იქნება rent არის, ანუ მქირავებლების ტესტი ეს არის თქო. რო გამქირავებელმა იწოდეს, რამდენად აქვს ინფორმაცია მქირავებელს, ამის შექმნა რაღაც quest-ი კითხვების დასასმელ კითხვებს აუსმევენ. გასცემს და აპლიკაციაში შეფასდები შენ როგორც ახს ხუთი ვარშლავია როგორც მახსოვს ხუთი ვარშლავით 4-4 ნახევით და ვისაც უნდა რომ გააქირაოს არჩევს რა თქმა უნდა ყველაზე მეტ ვარშლავიანს მწოდნე ადამიანს და შენ აი ხوار უთქვამს იმასე ამაზე მაგალითად chain wallet-ის upgrade-ზე ან marketplace-ის upgrade-თან დაკავშირებით რომელ chain-ზე აპირებენ იმას გაკეთებას bridge რომელ chain-ზე აკეთებენ ნუ ronin network-ზე იყო დაანონსებული მაგრამ თეორიკული სისტემა აი კაკრას პრობლემა შეექმნათ და შაბათი დღე იყო მე მგონი რომ რულმა შეექმნა რონის და ორ შაბათს გქოს რომ რონის დაემშვიდობეთო რა მეტაბზეო ხო იმიტომ რომ ის რა ქვია იმას რონინი ახლახან დაჰაკეს ისტორიაში ყველაზე დიდი ნისკარი ხო ძალიან დიდი რაოდენობა გაიტანეს დაჰაკეს ხო უნივერსიტეტზე სად შემიძლია მივიღო ინფორმაციაო ცოტნე გვიწერს ასტარი განიხილეთ რაო დღეს სტეპენის დღე არის ხალხო ჩემზე ბაზრობთ ავთო სალამი შენ არ გაქვს შეძენილი მე არა მე სტეპენში არ ვერთები ხალხო რა ვქნა ჩემი სამაქვს მე ჩემი პორტფელი აქვს ჩემი გეგმები აქვს სტეპენი ჩემს გეგმებში ვეჯდება და ნეგეთი აჟიოტაჟის კოინები არ მეყვას აქციზე ჩავიქნიოთ ხელიო აგარი სტეპენის ისაა რა ახსოს აქციზთან დაკავშირებით როგორი ამბები იყო ის თელი კარტები და ისინი და თელი თემები რა კონსტრიკები შემოვარდნენ თელი ამბები და უცე ბრახ როკობეთ დაატრიალე ქვები მალე იქნება სლოტი ხო აი მართლა რა და ქვების დაატრიალება და გემბლინგი თუ უნდა არის სხვა კი ახლა ისიც ნუ როგორი რაღაცა იცი იმაზე რომ ქონდათ ფინანსური პირამიდაა რომ ქონდათ საუბარი რა მე ვერ ხედავ მაგალითად იგი ყველაფერი შეიძლება ოჯახიც კი პირამიდაა мама დედა შვილი მე შვილი შვილი ყველაფერი არის თავი და ბოლო ხო ანუ ყველაფერზე შეიძლება ხო გაჩერას ძახე პირამიდას კაი პირამიდაა ცუდი პირამიდაა ასე შემდეგ ესენი რასაც ეძახიან ახლა ესენი რასაც ეძახიან პირამიდას აი ის რო არის კიუნეტიკი არა ხო იქ თანხა უნდა შეიტანო და მე აქვს აქ თანხა არ შეგაქვს შე რობოტას ყიდულობ სოლანათ ყიდულობ ანუ GST-ს არ ყიდულობ ეს სოლანა ну ликвидობას შენ ქნი რეალურად ახლა ликвидობას შენ ქნი მაგრამ თემა რა არის ცი ликвидობას შენც რომ ქნიდე მაგას მნიშვნელობა არ აქვს ჩემი აზრით ანუ ეგ ეგრეც უნდა იყოს შენ უნდა ქნიდე ликвидობას ანუ მომხმარებელი ანუ ბაზარმა უნდა შექმნას ღირებულება თორე ზუსტად რა ვიცი ანუ სხვა რამე თან თვითონ არ ყიდიან ბოტასებს ეგეც მნიშვნელოვანია ხო თვითონ არ ყიდიან ბაზარი არა და რო უთხრა თქვენ ანუ აი ყურებლებს აუხსნათ აი ეგ ნაწილი არ ესმით ჩემი აზრით ანუ ამათ გონიათ მაგალითად ჩემი მე რასაც უსმენ ხოლმე რომ თვითონ აპლიკაცია უხთის ფულს ამათ სიარულში. ანუ აპლიკაცია ანუ ეს გუნდი უხდის, გაიგე? ეს GB-დან იღებს და აძლევსო და ესო როგორ? აი მაგნაწილზე გახსოვს მანქანას რო კითხავ, უბრალოდ მე ის ნაწილი დავუშვათ არ გასულა, ხო? აი მაგნაწილზე რო იმას ვქნათ, აუხსნათ, აი ეკონომიკა, აი საიდან აქვს ღირებულება GMT-ს და GST-ს, რო ერთხელ და სამუდამოდ მოკლედ გაიაზრო, რომ ყველამ და მე უკვე აღარ იყოს რო კრიპტო ძმაო ისა ჰაერია ძმა და ის ღირებულება საერთოდაც რა ვიცი მე ანუ ამ ლეპტოპსატო აქვს ღირებულება პირობითად ხო რაღაც სხვა აკეთებს და ამაში მე აი იმ რაღაც რაღაც აკეთებს ამაში მიიღისო გადავიხადო ფული ხო ესეც რაღაც აკეთებს და იმ რაღაცა შეიძლება აკეთებს იმაში მიიღისო გადავიხადო ფული რა მეტი არაფერი რა არა თვითონ არ გიხდიანი ხა რა თქმა უნდა აქ ეს კოინი როგორც დავანებოთ პროექტს თავი არის კოინი GMT რომელიც არის სასრული რაოდენობით და ჩოლბროთ როგორც ბიტკოინი, როგორც სხვა კოინები არის, იგივე ის აქვს. ლანჩ როგორც იგივე ფული აქვს რა. ხო, ეს GST არის უსასრულოდ, რომელიც მოგეცემა, ანუ თვითონ კოდშია წაწერილი, რომ მომხმარებელი რო გაივლის აი ამ მონაცემებით ამ ბოტასით, ამდენი GST უნდა მისცა ჯილდოთ. და ბუდმივად გამოდის ეს GST. მაგრამ ამ GST-ის გამოსვლა დარიგებაზე უფრო მეტი უკან ჩაბრუნება და ხარჯი არის. აჰა. იმიტომ რომ გჭირდება ლეველებზე ასვლა, ზანძვირის, ძალიან ძვირის ლეველებზე ასვლა. თუნდაც აი პირველი ლეველიდან მეცხრე ლეველზე, რაც თქვი რომ საქართველოში არის თქო. ტენდენციური ანუ ცხრა ლეველზე გაჩერება. ამ ცხრა ლეველზე ასვლაცაც კი იმდენი თანხა ჭირდება,
როცთან ის თან აბრუნებს ამ GST-ს. აქ იდეაში ახალი მომხმარებლების დამატებით კი არ ხდება გაზდა პროექტის. არსებული მომხმარებლები რო იყვნენ სტაბილურები და არ გავიდნენ თამაშიდან, უკვე არის იმდენი რაოდენობა მომხმარებლების, ეთიკური ცენტრი იყო 1,700,000 აქტიური მომხმარებელი. Ну, ალბათ ახლა 1-2 მილიონი იქნებოდა, იმიტომ რომ აქტივაციის კოდი ისეთი ამბებია, რომ რავი. 2 მილიონი ადამიანი რო აქტიურად ითამაშებს ამ თამაშს და ამ GST GMT-ს აბრუნებს და შიგნით გაცვლიან ერთმანეთს, ქვებს გაყიდიან და ატრიალებენ, ლეველებს აწევენ, ქვებს ჩადებენ ბოტასებში, ეს თავის თავს მაინც აბრუნებს. ანუ აღარ ჭირდება დამატებითი მოზიდვა. ხო თავის თავად, ანუ კი, რაც უფრო მეტი შემოვა, კი, რა თქმა უნდა, უფრო კარგი არის პროექტისთვის, იმიტომ რომ ის შემოსვლის პროცესიც რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ უფრო მეტად შემოსვლის დრო კი არა კაი. ეს შემოსვლები რო დარჩებიან და სტაბილურად ითამაშებენ, ეს უფრო არის. ხო, ანუ საქართველოში FTX-ი რო ჩამოვიდა, შეხვდა დაუშვათ თავრობის წევრებს და მერე წავიდა უკან, ეგ კი არის უკვე კაი. FTX-ი რო ჩამოსული იყო აქ და სხვა ბირჟები და ბევრი ინვესტორები ჩამოვიდეს, ეგ კაია, იმიტომ რომ პირამიდა კი არა საქართველოს დაუშვათ, ხო? ეკონომიკაში ჭირდება, ანუ ჭირდება ადამიანები, რომლებიც რაღაცას იყიდიან, რაღაცას გაყიდიან. ეგაა ეკონომიკა, მეტი არაფერი არ არის. ზუსტად რა არის თავისი რაღაცა დოლარი შექმნილი ამ კოინის და ამ კოინ ვიღაცა რიცხავს, თან პლუს ამას დამატებით კარგი ისა აქვს, რომ ეს გადახდილი შენი GST და GMT სტაფი კი არიღებს, იწვება. აი თქვა ლეველზე რომ გადახვალ და გადაიხდი ამ თქვა 10 GST-ს მაგალითად, იწვება ეს 10 GST. ნილის კუდარ საფულეს. თუ დაატრიალებ ქვეებს და ჩაგეწובה, ან არ ჩაგეწובה, რა მნიშვნელობა აქვს, შენ ხომ მოგეცემა სავარაუდოდ მეორე ან ჩაგეწובה. ეს გადახდილი 50 GST-ით იწვება. ანუ ეს ჩაწვაც ხელს უშლის ინფლაციას. კი, ბევრი გამოდის, თქვა დღეში მაგალითად ამ წუთას 2,700,000 მომხმარებელი დაუშვათ გამოდის 1,000,000 GST. ნუ ყოველ დღე რო დადიან ხალხს ერიცხება. ამ მილიონთან დაახლოებით ნახევარი ალბათ ჩემი აზრით ისევ ნადგურდება ამ ლეველებით. და დღეს თუ არ განადგურდება ნახევარი, შეიძლება ვიღაცა ხვალ და ზეგ მოინდომოს ლეველზე ასვლა. დააგროვოს ეს GST და რაღაც ორი უფრო მეტი ბოტასის ხილვა მოინდომოს, უფრო მეტი დამენტვა მოინდომოს. ხო, თან ან ლოგიკურიცა აქსის შეცდომა რაც იყო რომ SRP-ს გამომუშავება ხდებოდა იმდენად სწრაფად და დაწვა არ ხდებოდა SRP-ს. ხო, ხდებოდა აქსის დაწვა. ანუ SRP-ს შემოქონდა ბაზარზე აქსის წავდა, აქსის დაწვა რას ნიშნავს? ვაფშე ვინც არ იცის რა. წარმოიდგინეთ კოცონი დაანთი და ლარი რომელიც გაქვთ რომ ადგეთ და დაწვათ. პირდაპირ მნიშვნელობით ჩათვალეთ იგივე არის კრიპტოვალუტაში ეგეც. ანუ აღარ არსებობს ეს კონი ბრუნიდან ამოდის. და ახლა მე და ჯემალი რო ვზივართ ახლა აქ მაგალითად და გვაქვს ორი მობილური, ხო? ერთი ეს ორი მობილური რო გვაქვს და დაუშვათ მინდა რომ და ერთი მყიდველი არის მარტო, ხო? პირობითად, ანუ ჩვენ მომხმარებელი არის ერთი პირო ერთი მყიდველი, როგორც ახლა 1,700,000 მომხმარებელი არის სტეპენის და არის დაუშვათ რაღაც რაოდენობა NFT-ების, ხო, რომელიც გამოიმუშავებს. ახლა თუ მოთხოვნა გაიზრდება, რა თქმა უნდა, მე და ჯემალი გავზვდით ამ ტელეფონების ფასს, მაგრამ თუ ერთი მყიდველი დარჩება მარტო და მობილურები უფრო მეტი იქნება ვიდრე მყიდველის მსურველი, შესაბამისად ამის ფასი დაიკლებს. ძალიან ლოგიკურია ეგ და ეგ ისედაც ეგრე იქნება რა. ამიტომ ახლა რასაც ჯემალი ამბობს მაგნატრიში და მithumetes იმ ნატრიში 1,700,000 დღეს ოყავთ, ეგერ მაგათმა თუ ახლა ეგ ჰაიპი არ გამოიყენეს და კიდე უფრო დარდაფუშეს ზრდის კუთხით დაუშვათ, ხო? ან ახალი ბაზარი, ან მოკლედ ტექნიკურად მზად თუ ვერ დახვდნენ ახლა ამ ჰაიპს რა. აი მე უფრო როგორ მგონია, იცი რომ რისკი არის იმისი, რომ თუ მომხმარებელი გავიდა, რა თქმა უნდა, GST მეტი დარჩება და მომხმარებელი უფრო ნაკლები იქნება და GST მეტი დარჩება, მომხმარებელი ნაკლები უდრის, რომ გაუფასურდება უბრალოდ ფასი. ეგ საშიშროება მე დავინახე, როდესაც ცდილო შევედი მე პროექტის ჩართვაში, დაახლოებით 2 კვირაში თუ 8 კვირაში დაწერესო 200,000-ი ავედითო. ხო. იდეა მქონდათ, რომ სექტემბერში ასულიყვნენ სექტემბრამდე 900,000. და ერთ თვეში უკვე 4-ჯერ ერთ თვეში 4-ჯერ მეტ ავიდნენ და ეგ არის ექსაშროება არის, მაგრამ მეორეს მხრივ ეხლა ორი დღის წინ ივენთი რო გააკეთეს, ანუ ამან არის შეტყობა სად შემოვიდა, რომელ გადაცემას შემოვიდა, არის ხო ნიკა ყოჩიაშვილი, ამან არის წარმოდგენა არა, ახლა შემოვიდა პირველად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აი ესეთ იმას აი ესეთ კომენტარს ჩვენი მაყურებელი არასდროს არ დაწეს ხოლმე. ტეპენ არის ჩვეულებრი კიუნეტი, რატო ატყუებთ ხალხს? აი ბიძია, წაიგითხები ძია რაღაცა გადახედი ამაც იმას მაინც თავიდან ბოლომდე და მე რა გამოიტანე დასკვნები. ვისთან მოდიხარ, სად მოდიხარ, ისეთაკები ერთი. გავაგზელოთ სტეპენზე საუბარი. ხო და ეს GST როგორც სასრული კოინი, ცოტა რთულია ამ კოინის ამ კოინზე ყურადღების მიცემა. ეხლა რომ აქამდე დამინტვა ხდებოდა და იხდიდი მარტო GST-ს. მე დაამატეს GMT-ც. ხო. ანუ მე მგონი 40-30%. შემდეგ იმენთი დაანონსეს ეს GST-ს საერთოდ ამოიღეს და მარტო GMT უნდა გადაგეხადა. და ამან გამოიწვია GST-ს დაწვის შეწყვეტა. ან ხალხი აღარ მინტავდნენ GST-ით, კოინი აღარ იწოვდა და უკან წამოვიდა. დაახლოებით $9 იყო ასული.
და ჩამოვიდა და 3 და 8 დაახლოებით დაიჭირა რა 3 და 8. აი ეგ იყო ეს რეალურ საშროებო რომ შეიძლება მომკვდარიყო უკანონო გაწამოსული მაგრამ არ მომკვდა მაინც დაიჭირა თავისთავად რა. და მაგით მგონია რომ რაც არ უნდა მოხდეს თუ გარე პირობები მაინც თქვა ისო ვიტყურო ან ვინმე არ დაახაკეს ან არ დაიბაგა ან თვითონ თქვენს რომ აღა დეველოპერებმა რომ სულ აღარ გვინა აღარ თქვენ გააგზავნეთ თამაშად მაშინ კი შეექმნა პრობლემა რა ამეტავზე ისე ყველაზე მაგარი რაც აქვთ ყოველ შაბათს EMS აკეთებენ ლაივს შემოდიან დისკორდზე და მომხმარებლებს კითხვა პასუხში პირდაპირ ეთერში პასუხებსებენ ერთ-ერთი იუთუბერია ბარნდოგი რომელიც გეიმერი იყო მე ჩაერთო კრიპტო თამაში და მაგას ეგარი წამყვანი ესე რომ ვთქვა ერთი მომენტი რაც მე აი შენ შეგეჩენგან გავიგე მე ჯემალ იყო რომ აი ამაზე რაღაც ილაპარაკეს ამან ნიკამ სარკაზმი იყო აი ხარ ჯიგარ ხო მე ვიცი ისე რა ქვია იმაშიო აი ამაზეო რაც გითხრესო მე რომ ის არ გააკეთეს ისე როგორაც გითხრესო აი ზუსტად ეგ იყო რა GST GMT-ს მაგასთან დაკავშირებით მე არ გავუკეთებიათ განმარტება ან არ ვთქვით რომ დაუშვათ აი ეს კი ვთქვით მაგრამ აი ხა ზუსტად ამ შაბათი ლაპარაკეს ეგ რომ ეს GST-ის ფასი რომ ადიოდა ზემოთ შესაბამისად მინტი ანუ შვილის გაჩენის ფასი ზვირდებოდა და ბოტასები რომ ზვირდებოდა საჭირო იყო ბოტასების ფასის დაწევა და ჩარევა გახდა საჭირო ჩვენ არ მოგვეცა დრო რო დაგვიანონსებინა წინასწარ რომ იცით რა რომ ჩვენ აი და დაწერეს და 1 საათში უკვე ეს ივენთი დაიწყო ფიზიკურ ან 1 საათად მაინც გაგაფრთხილათ რომ საერთოდ აღწუდეთო და თქვენს რომ აღარ ანუ ვეცდებით რომ ეს მსგავსი პროექტი ეს მსგავსი შეცდომა აღარ დაუშვათ რომ შეცდომა არ აღიარეს მაგრამ უფრო თქვენს რომ მსგავსი რამე არ ვქნათო რა და ბოტასის ფასი იმიტომ დავწიეთ იმიტომ იყო უცლებელი რომ ბარიერებით იყო რა შემოსვლელებისთვის ან დღესდღეობითაც კი ეხა როცა სოლანაა ჩამოსული 85 იყო გადაცემის საწყემდე ეს სოლანა და 11 12 13 სოლანაში დაახლოებით ხო მაინც ძვირია ანუ რთულია მაქალათანხი შადება როცა არ იცი ხო რა სიძავს ბარიერი არის რა მაგრამ 20 სოლანა და თან სოლანა 100-ზე იყო ასული ანუ ძალიან დიდი თანხა ჭირდებოდა და ეს ამ თანხის ამოღება უკვე რეალურად 30 დღეში კი არა 50 დღეში კი და შემოსვლელების რაოდენობა შენცირდა ხო და მაგიტო დაწიეს ეს რომ ფლორ პრაისი ჩამოწეული იყო ქვემოთ და მაგიტო გააკეთეს ეს ეხლაც აი გუშინძენას ელაპარაკეს ილაპარაკეს ამ ბეიჯებზე რომ იქნება ბეიჯები მოგენიჭება შრომის მიხედვით რა რაოდენობა კილომეტრი გაკარბენი იქნება ქვიზები ანუ ქვესტები ბოდიში აი თქვა შე რო ირბენ ნახევარი საათი რომელიც გიწევს შენი ბოტასით ზემოდან თქვა ერთ ნახევარი საათი კიდე ირბინე რომ რაღაც საჩუქარი მოგესეს და ამ შემთხვევაში ჯილდოთ აიგებ ამდე რაოდენობა სან თქვა წრეზე არის რომ ისე არის 20 წუთი რაღაც მოგესეს ქვესტები ექნება დამატებით თქვი ექნება კიდე ჯილდო სახით შემოსავალი плюс ეს ბექგრაუნდ მოუდი იქნება რომ ტელეფონს რო გათიშავ და GPS ჩაიდებ როგორც აი Samsung-დან Nokia-დან Health აპლიკაცია რო გითვლის ანაბიჯებს ანალოგურ დაგითვლის ნაბიჯებს და მოგეცემა რაღაც ჯილდო მინიმალური იქნება შეიძლება იყოს 2 GST 1 GST 3 GST მაგრამ არაფერში იმიტომ რომ აქტიურად თამაშობ და შენ დათვალე რომ შენ შემოსავლით ერთ თვეში გადიხარ დამატებით ერთ დღეს დაახლოებით ეს გამოგიკლებს ეს დამატებითი ჯილდოები მე ხო ყველაზე მთავარი ქსოლანას პრობლემა იყო რაზეც ილაპარაკეს რომ სოლანას გადარიცხვა ძალიან დიდ პრობლემას უქმნის. Ну, ეგ რა თქმა უნდა, სოლანას ზოგადად ეგრე იყო, რა ვიცი. ხო, და მაგიტო Binance-ის ბლოკჩეინს უნდა მივაწვეთო, რომ ფასები რამენადა დაიწიოსო. Binance-ის ბლოკჩეინზე ღირს 6 BN. ხო, Binance-ი ხო უფრო ძვირი ღირს ვიდრე იმაზე. კი, ბევრად. და რატო ის თვითონაც არიციან? მე ხვდები, რომ ჩემი აზრი ეს არის, რომ Binance-ზე რომ და ეს ისა bridge-ის სწორად გააკეთეს რეალურად მაგათ. ჯერ არ არის გაკეთებული. ა, ჯერ არ არის გაკეთებული. აბა NFT როგორ კიდია? ცალკე თამაში, იგივე თამაში ცალკე მუშაობს, უნდა გადართო რა Binance-ის blockchain-ზე. ანუ ცალკე გააკეთეს კონტრაქტი და NFT-ს გააკეთეს, ვაიმე. ხო, ხო, ზუსტად და დავიჯერე ყველა მაცოლანად იყი და ბოტასიო. აი, ყველა არა. არა, მე 800 სოლანად. კი, რა, 7 სოლანად მაქვს. 7 სოლანად იყი და ჯემალი. არჩილი არის კიდე ჩვენი აკადემიის სტუდენტი ერთ-ერთი. არ დავასახელებ. ერთიდან 1000 ბოტასამდე რას ფიქრობენ? იყო გეკითხება. ერთიდან 1000 ბოტასამდე არის პირველი GNS-ის ბოტასები, რომლებსაც არ ყავს დედმამა ესე თქვა. პირდაპირ დარიგდა. ხო. ეს ფრი უფასო დაარიგეს და იმ 1000-ის შვილები და შვილი, აი, საომავლობა დანარჩენი ბოტასები. ეხლა უეჭველი ცნება აქციზე ხო გახსოვს პირველი 1000 ის რო იყო მონსტრიკი იმას ან დიდი ფასი ამასაც დიდი ფასი ქონდა ეხლა დაჯერ დაუმატეს რომ აპლიკაციაში ეგბუტას რო გიწერია რომ შენ ჯერასის ბოტას ხლობ და გუშინ დაიწყო და მე მგონი ხვამთავრდება ბინანსის ASX ბოტასებს ჩუქნიან სოლანასზე ვინცაც აქვს ეს ოკეი ჯერასის ბოტასები ანუ რამე რამხელა
საჩუქარია ხო ბინანსეზე ბინანსის ACX ბოტასი უფრო ძვირიღეს ვიდრე უბრალოდ ბოტასი ანუ ACX-ში ჯემალ ვლადიმერმა კოდიცი კიდევაო არი კიდევა კოდი ლადო დავაყენე პროგრამა მაგრამ ვერ შედიოდა და აქტივაციის კოდი უნდა მომწეროს ლადო თამაში გადაცემის მერე და მოქცე მაქს გადაცემის მერე და მოქცემს აქტივაციის კოდს აი ლაივში მოკლედ გიკისრეს კოდი ხო და ეს აქტივაციის კოდით ძალიან პრობლემა არის ახალი მომხმარებლისთვის, თორე ძველი მომხმარებლისთვის და სტაფისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ შემსვლელთა რაოდენობას არეგულირებს. ანუ ერთიანად რომ ყველა არ შევარდეს. პლუს არეგულირებს ეს სოლანას გაჭედვაც. იმიტომ რომ აი ხარო გინდა რომ შენ თანხა შეიტანო, თუ ვინმე ვერ ნახე, ვისაც უკვე აქვს შიგნ სოლანა, ანუ სტეპენში თანხა და ან ბოტას არ იყიდი ხელზე, ან USDC-ს არ გადმოარიცხნებ შენ საფულეში. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბაინანსეზე რავი დღეში 10 ჯერ თიშავენ ხოლმე, ანუ გათიშულია ვერ გადარიცხავ. როცა გაიხსნება ხოლმე და გაუშვებ შეიძლება ნებისმიერ ტრანზაქციას დაგისტოპდეს და დაგიფეილდეს და დაგიბრუნდეს უკან ოღონდ. ამ დაბრუნება შეიძლება 5-6 საათი. მე ისევ როცადო ისევ შეიძლება დაგიფეილდეს. უნდა გადაიტანო სხვა ბირჟაზე, თქო KTO-ზე. კიდე აქტუალურად სექსის რომელი არ არის. უკანის როგორი სიტუაცია ხოლმე? უკანი მაგრამ მიჭედება რა. სოლანას ბლოკის სისტემა რო გაჭედავს ეს პროს უკვე არ თიშავს. მიხდი სუღია, ამა რო გადარიცხავ 7-8 საათში გერიცხება რა, თუ გაჭედილი აქვს. ბაინანსის ახსოვს ჩვენ იმიტომ თიშავთ, თორე ვინც უკვე აქტიურად გაჭედილიაო, ეგენი ისახვნათო რა, გადავარიცხნათო. თან შიგნით შიდა ტრანზაქციაზე საფულედან სპენდინგზე გარატანაზეც კი სოლანა გჭირდება. სოლანა რო გაიჭედება ხოლმე შიგნით შენ თვითონ რო გინდა რომ ლეველი აწიო მაგალითად ან ხვა იყიდო, საფულედან ფულს შიგნით არსებული პროგრამაში საფულედან სპენდინგზე თანხას ვერ რიცხავ. გუშინ მაგალითად ეს ტყუპების აქცია გუშინწირო დაანონსდა. ყველა მხოლოდ მოინდომა საფულოდან გარატანა რომ დაიმინდათ, იმიტომ რომ ტყუპის ალბათობა გაზრდილი იყო 300%-ით. ვერ გადაიტანდი. უნდა მორჩენილიყო გუშინ ეს ტყუპების აქცია 7.5-ზე და დაწერა სტაფმა რომ ანუ რეალურად ვერ არ არისო დამინტებიო რა, ხალხს ფული ვერ გადააქვს, სოლანას გამო ჩვენი ბრალი არ არისო. ამის გამო რომ სულ გაჭედა 2 დღით გაზარდეს ეს ტყუპის აქცია. ანუ დღესაც და ხვალ საღამოსი 7.5-მდე ჩემი ბოლო ინფორმაცია ეგეთია. საღამო 7.5-მდე ხოლმე კიდე დამინტვა არის 300%-ით გაზრდილი ტყუპების ამოვარდნა რა მოკლედ. აი ნიკამ მიკითხა ერთი რაღაც მისტერი ბოქსებიო ურიგდებათ უკვე მაგ ხალხს 1000-მდე ვისაცა აქო. და მომავალში მგონია ძალიან გაიქაჩებიან ეგ ბოტასები. მისტერი ბოქსები არა, მისტერი ბოქსი არის როცა ქვადევს შიგნით. მაგათ ურიგდებათ შუბოქსები, ანუ ორი ბოქსი, ერთი არის შუბოქსი, რაც ბოტასი დევს, არის მისტერი ბოქსი, რაც ქვები დევს. მისტერი ბოქსი გეცემა, როგორც თქვი, სიარულისოს, ლაკი და ენერგია განსაზღვრავს და შუბოქსი არის, ან ბოქსად იყიდო, ანუ იმიტომ რომ დამინტვის დროს, ანუ ორ ბოტას რო დამინდავ, შვილის რო აჩენ ჭყალებში, ბოქს გაძლევს, ამ შუბოქს, სადაც დევს ბოტასი. და აი ეგ ბოტასები დაარიგეს რა პირველ 10000 ჯენესისის მქონე და ამბობენ რომ უფრო და უფრო გაიზრდება საჩუქრები ამ პირველი 10000 იუზერისთვის. არა, საჩუქრებიც გაიზრდება და მე როგორ რაღაცა იცი, თუ პირველ 1000-ში გაქვს ბოტასი ناقიდი და პროექტის თუ გჯერა. ხო. მაშინ უნდა მიყვე რა. ხო, და პირველ 1000-ს წიდვა არ ჭირდებოდა. საქმეც არა, დამინტული თუ გაქვს პირველი 1000-ი დაგირიგეს. ხო, დამინტული რა, დაგირიგეს. ხო. და ამ დაარიგე უფასოდ. პროსტო უნდა გჯეროდა, ესე იგი, პროექტს თავიდანვე ადანები თავს. ანუ თუ თავიდანვე გჯეროდა და შეხვედი და დამინტე და მოხდი იმ დროპში, სადაც პირველი NFT-ს დაიწყე, ანუ white list-ში თუ მოხდი და მაგ ეგ შეხვდა. რა ვიცი, ეგ ერთი ცალი მაინც უნდა დაიტოვო, მე ეგრე მგონია რა. ხო, მაგრამ თან ძილის ძილს ხარ, ხა გუშინ ნახულობდი 4 ჯერ დამი, ანუ რაც უფრო მეტ ჯერ აქვს შვილი გაჩენილი ბოტას, ანუ დამინტული მით უფრო იაფიღებს, ხო? აი 4 მინტიანი თითქოს რომ ან არ იყიდება რა, იშვიათად რომ გაყიდო. ან ძალიან surprise-ზე იყიდება და ერთ-ერთი ჯერენსისის ბოტასი იყიდებოდა 150 სოლანად და სტატებს რო შევხედე, აი იყო ნაგავი რა. აი სიარულის დროს სტანდარტული ბოტასი, საშუალო ბოტასი რო გაძლევს მაგალითად 8 GST-ს 9 ენერგიაზე, ეგ მოგცემდა 4 GST-ს 5 GST-ს. დაახლოებით. აი სულ ერთები ქონდა რა მონაცემები. აი ბექა კითხულობს ეგეთ რაღაცა სალდაძე, მაქს როგორ გქონია რაჯობია 3 ბოტასის და 4 ენერგიის მაგივრად 2 ბოტასი რო იყიდო თითო ერთ ტელეფონზე და ცალცალკე იარო ამ ორი ტელეფონით. არ ჯობიაო, ანუ მესამე ბოტასის ხარჯი აღარ იქნება. აი მიხდი მაგას ეგ ბევრი მეკითხება ხოლმე. მან ეხა როგორი ის არის, უნდა დათვალო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მაგალითად ერთი ჩემი ბოტასი რაც არის მთავარი, უნდა ავიყონ 30 ლეველზე. ჩემი მთავარი პრინციპია რომ 30 ლეველზე ავიდე, რომ GMT-ს გამომუშავებას დავიწყებ, ჩავერთო. მე რომ ეხა ორი ბოტასი ვიყიდო და ცალცალკე ვამუშაო, ამ ერთი ჩემი მთავარი ბოტასის ლეველები ხო უნდა გავზარდო. და გამიჭirdება. გამიჭirdება რა და თუ 9 ლეველზე აპირებ გაჩერებას ან 10 ან 15-ზე დაბალად ერთ ლეველზე თუ აპირებ ეს კონკრეტულ ზე ორი ბოტასზე და ცალცალკე ვამუშაო თორე ნორმალურ ბოტასია, მე მგონი უფრო მეტი მოგება გაქვს.
მაგრამ თუ ერთ ბოტას იყავს 30 ლეველზე და იმას ორ ბოტას მოუდებ რომ იარო 4 ენერგიით ეს უფრო მომგებიანი არის. ანუ ესეც ამ გეგმის ნაწილია რა, როგორ ივლი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ ორი ტელეფონის ერთად ჩართვა და სიარული ძალიან აკრძალულია. გუში მქონდა საქართველოსი იყო ეგ შემთხვევა, გუშინ წინ ბოდიში ბანი დაადეს ერთ-ერთ მოთამაშეს. ანუ აკაუნტიდან აი ესე მაგ ბანებზეც ის ისტორიებიც მოუყვეთ, მაგრამ რა სიტუაციაში შეიძლება დაადონ ბანი და გაუბლოკონ. ერთ ყველაზე მთავარი რაზეც ძალიან პრობლემას ქმნიან არის ეგ რომ ორი ტელეფონი ერთდროულად რო ჩართო და იარო, ანუ 10 წუთის სიარულით რეალურად 20 წუთის ფული გამოიმუშაო. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა სტაფისთვის. და ამაზე მუშაობენ რომ ამაზე იყოს ბანი. გუშინ წინ დაადეს ბანი ქართველს, არიწოდა რა ხდებოდა, ანუ გამოვაგდო აკაუნტიდან, ჩემი მეგობარია, გამოვაგდო აკაუნტიდან, ვერ შევდიოდით, მეილს რო წერდით, ახლიდან გვარეგისტრირდება, ძველ აკაუნტზე არ შედიოდა. და მე მივწერეთ ფიდბექში და გვიპასუხეს, რომ ბანი ადევს აკაუნტს, აკაუნტს არ ადევს, ანუ ბოტასები წაუშალეს და ბანი დაადეს, აკაუნტი ისევ შეგიძლია შექმნაო. როგორც მეორე დაგარქნა ეს რამე, რა, ანუ განა მეილზე გადადებენ ბანს. ახლა ერთი კითხვა მაქვს, ბოტასები წაუშალეს რა ნიშნავს ერთი, ანუ ერთ წამ მე NFT ვიყიდე, ეს დევს შენს ვოლეტზე, ხო ასია? ვოლეტზე, სპენდინგზე როდევს შენ ვოლეტზე არდევს. შენ თუ ვოლეტზე გადაიტან და მას დაგადებენ, მაშინ მაგ ბოტას გამოურთავთ მონაცემებს, რომ ვეღარ გამოიმუშაო GST არ დაგერიცხოსო. NFT-ს ვერ გარტყმენ. მაგრამ თუ სპენდინგზე კიდე სპენდინგი ამათე და გარტყმენ რა. ვაჰ, ეგ ძალიან არ მომეწონა მე. ახლა ეგეთი არის. კიდე მეორე კითხვა მაგის შესაძლებლობა თუ ქონდა და არ ვიცოდი და ეგ თუ მაგა. მე არ ვიცოდი, მე ვიცოდი რომ პროსტო აკაუნტზე ვერ შეხვდოდი ან გამომუშავებას გამოგიწოდე, მაგრამ ფაქტია რომ წაუშალეს რა. პასუხიც ეგეთი იყო. ეხ ეგ ვიპასუხა Facebook-ის კი არა, Discord-ის ადმინმა, ადმინმა Discord-ის ადმინმა, რომელიც ნუ ხო რა სტაფში არის და მაინც კიდე სხვა კითხვებიც ჰქონდა მე და კიდე ველოდებით პასუხს რა. უკვე იმასთან, დეველოპერებისგან კომენტი პასუხს შეიძლება, ნუ შეიძლება არასოდ მომ. მაგრამ ეს აკეთებდა. პრობლემა კიდე რა შეიქმნა? ორი ტელეფონი ხო აკეთებდა, ერთზე დაედო ბანი, მეორეს ხო ორივე თეკ ფუჭდა, მაშინ მეორეს უნდა დაძებოდა ბანი. მიხვდი? მეორეზე არ ადოს ბანი. მეორე ჩოლბოთ მუშაობს. ანუ მაგნატიში ფთხილად იყო ხო კიდე აკრძალული რაც ანუ ესე ამბობენ რაც აკრძალული არ გვაქო ყოველს გაკეთება შეიძლება მაგრამ როცა მოგვინდება რომ აკრძალოთ ბანს არ დაგადებთ ანუ რაღაც მექანიზმს ჩავდებთ ხო მექანიზმს ჩავდებთ რომ აი მაგალითად რა შვებიან ციტიპები ზოგი არ დადის საერთოდ 233 ბოტას სამ ტელეფონზე ბოტასებს ზრდიან 15 ლეველამდე და მინტავენ მაგაზე იყო კითხვა ვიცითო და ეგო ჩვენ გვეხმარებაო რომ უფრო მეტი ბოტასი იყოს ბაზარზეო და უფრო დაბალი ფასი იყოს და მაგედო ჯერ ზოგ პრობლემას არ ვქმნით მაგაზეო რა. ხო და ის უკითხავს დაუბრუნდე მე მაგალითად მირჩევნია რომ ერთ აკაუნტზე მქონდეს სამი ბოტასი, ერთი ბოტასი გავზარდო მეტად ვიდრე ის ორი, უბრალოდ ნაგავი ბოტასი მედოს რომ ენერგიისთვის მელაგოს იაფიანი და ვიარო ერთთ რა. აი ჩვენ ახაც დროც უკვე გვეწურება. მოდი ერთ კითხვასაც უპასუხოთ მოკლედ და ის იქნება ორი ადამიანი ერთად დარბის და ორი ამუშავებს მაგას როგორ გაარკვევენ? აი მაგას არკვევენ health-ს, ანუ health აპლიკაციები რო არის, სხვადასხვა მოძრაობები კეთდება, სხვადასხვა აქტივობა, ანუ ხელის მოძრაობა, სირბილის მოძრაობა და მაგას თვლიან რა რეალურად. ეს მე არ ვიზახე, მე არ ვიგონო თვითონ რასაც ზახე, იმას ვიზახი რომ მაგას თვლიითო, მაგას ვაკონტროლებთო და ეგ არ არის პრობლემაო. პირიქით რაც უფრო მეტი ადამიანი ერთად იდგენსო, ჩვენი პრინციპის ეგ არის რომ უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართულიო. უნდა მოიწვიო ადამიანებიო, გაუძერო აქტივაციის კოდებიო, რომ იანონ და ირბინონო ერთათო. კი ბატონო. მოკლედ თუ რამე კითხვები იქნება შეუძლიათ ჯგუფში, ანუ თუ დაცკრიპტო ბაზარში დაწერონ და მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე ყველა პასუხს, ყველა კითხვას პასუხო ხოლმე იმაში. გუფში, პირადში რომ წერენ ხოლმე ძალიან მიუსება და პირადში ვერ ძლებ ვერ შემიძლია ხოლმე. პირადი არ დაუსპამოთ მოკლედ რო ვთქვა მაგს. ხო და გუფში ყველაფერს ვცდილობ რა 10-დან 9-ს მაინც პასუხს ვცემ. ნუ რა თქმა უნდა აზრიან კითხებს, არა ის ზმა პირამიდა. ხო, მოკლედ პირამიდას მომხრე ხახთან დაკავშირებით თავიდან გაგეცით პასუხი, ამიტომ თავიდან გადაახვით და მოისმინეთ ის პასუხი. მეზარება თავიდან ერთ ეგ მეორე. კაროჩ, თელი თემა ახლა კიდე რა არის? 21-ში გვაქვს კრიპტო ბაზარს დაბადების დღე, 2021 წლის 21 მაისს გავჩნდით, ნუ 20 მაისს გავჩნდით, მაგრამ ერთი დღით დაგვიანებით გავდივართ, იმიტომ რომ სამივე ერთად 21 მაისს ვიჯექით რა. ხო და თან ისა შაბათი დღე არის და გვაქვს გვექნება მითაბი, სადაც მაქსიც იქნება ერთ-ერთი სპიკერი, როგორც ნუ წინაზვილა პარაკეთ და პლუს კიდე ბექაც იქნება ზაქაიძე, პლუს კიდე ველოდებით ალგორანდის ხალხს და ველოდებით იმას ერთ-ერთ ადრე მახსოვს რომ ბლოკჩეინ თემებში იყო და დღეს ვიცი მე მგონი რომ სოლანას ბიზნეს დეველოპმენტის გუნდში არის თამარ მეტეშაშვილი იმ ადამიანის პასუხს და თუ ის
თანახმა იქნება, ისიც შეიძლება ჩაგვეთოს და თავის გამოცდილება გაგვიზიაროს სოლანას ბიზნეს დეველოპმენტ ნაწილში, ან თვითონ რას ფიქრობს, თვითონ ტექნოლოგიურად რას ფიქრობს, როგორი ხედვა აქვს სოლანას მიმართ და ტექნიკურად რა ამბები იქნება და მითავზე პატარა სიურპრიზები გვექნება, უბრალოდ ამ სიურპრიზებს ჯერ არ გეუბნებით, ჯერ ადრეა სარეგისტრაციო დაიდება. მხოლოდ სადღაც 50-დან 60 ადამიანამდე იქნება შესაძლებელი დარეგისტრირდეს. რო რაღაცა კარგად დავეტიოთ და კარგად ჩატარდეს, ასე ვთქვათ, ეს მითაფი და ეს ივენთი. სპიკერების გარდა გვექნება მოკლედ რო ვთქვათ, რაღაც პატარ-პატარა რაღაც საჩუქრებიც, ნუ ალაფუშეთი ყო თავისთავად იქნება, დასალევიც თავისთავად იქნება. მოკლედ რო ვთქვათ, ზომიერად. ზომიერად. ხო, ჩათრობას არავინ არაპირებს და მოკლედ რო ვთქვათ, 21-ში ყურადღებით იყავით და ვისაც სურვილი გექნებათ, დარეგისტრირდით 21-ში, გელოდებით ყველას და კოლაიდერში გვექნება შეხვედრა, სათავშორის საქართველოსში, ჩემი აზრით, საუკეთესო coworking space-ია, ტერმინალსაც ჯობია. მე ვამბობ ახლა სერვისი. სპონსორად გამოაცხადებ, მიყვარს ინის სპონსორის. ხო, ჩვენი სპონსორი, მეგობრებო, რო გაგახსენოთ და შეგახსენოთ, თან ჯემალის ვასება, მაგრამ მეც მევასება, მაგრამ ამაზე პირდაპირ გეტყვით, რომ დარეგისტრირდით ხალხო, არ მოგერიდოთ. ლინკი დევს მოკლედ დესკრიფშენში, დარეგისტრირდით, გაიარეთ რეგისტრაცია, რა ფული შეტანას მაინც არავინ აკეთებს და არ გავალდებულეთ, პროსტა დარეგისტრირდით და ვერიფიკაცია გაიარეთ. კონდეთ რაიც რა ხდება, იმიტომ რომ რაღაც ბენეფიტების ნაწილს ვაიბიდან დაკავშირებით მოლაპარაკებით გვაქვს და გვინდა რომ ჩვენ, ანუ ამ ლინკით ვინც დარეგისტრირდება, გვინდა რომ ამ ჩვენი მომხმარებლებისთვის პლუს კიდე დამატებით ბენეფიტები, საკომისიოების, ლანჩპულების და ინფორმაციის წინასწარმოცემის კუთხით გამოვიხმოთ და ამ ყველაფერს დააკვირდებიან და იმის მიხედვით გადაწყვეტენ. ამიტომ გადადით ლინკზე, ჩვენი გადაცემის გენერალური და ექსკლუზიური სპონსორი არის ბაიბიტი. არა მარტო საქართველოსში, უკვე საერთაშორისო ბირჟა ერთ-ერთი 15 მსოფლიო ბირჟაში შედის თავის თუნდაც ექსჩენჯების ჩამონათვალში. და მოკლედ ძალიან მაგარი ამბავი არის ჩვენს თავს მომხდარი. ორი თვე გვექნება ძალიან სერიოზული სატესტო რეჟიმი ამ პარტნიორობის, რომ ჩვენ კი აქვს ტესტავენ შეთაშორის, ტესტავენ საქართველოს, ხო, ამიტომ ჩვენ ვინ ჩვენზე დაბოღვილები არიან, იმათაც ვურჩევ რომ ბოღმა ცოტა ხანი გვერდზე გადადონ და მოკლედ რო თქვა ამ ეს ლინკი გამოიყენონ სარეგისტრაციო და ხარდაჭერა გამოგვიცხადონ ბაიბიდან დაკავშირებით. ბაიბიდი შემოვა, ყველა ვიხეირებთ. არ შემოვა, ჩვენ მაინც ვიხეირებთ, სხვები ვერ იხეირებთ. ეგანთელია. დღეს გემშვიდობებით, ეს იყო კრიპტო ბაზარი ჯემალისთან ერთად და სტეპენთან დაკავშირებით გავიარეთ თითქმის ყველაფერი, რაც იყო საინტერესო, მითუმეტეს ქვეყთან დაკავშირებით, ბოტასის გამომუშავებასთან დაკავშირებით და ტექნიკურ თუ უბრალოდ ჩვენ აზრებთან დაკავშირებით. აბა, წარმატებები თქვენიც.